ფაქტიურად საათი შუაგულს, ფაქტიურად და ზუსტად შემიძლია თამამად აღნიშნოთ 13:30 შემოგიერთით ძვირფასოდალი მაყურებლებო, გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში და ისეთი საინტერესო და კარგი სტუმარი მყავს, მოკლედ 100%-იანი გარანტიით შემიძლია აღნიშნოთ და შეიძლება ეს ნიშნული 100%-საც კი აცდეს მაშასე. ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობი და დირექტორი ბატონი სულხან გოგოლიშვილი, რომელიც შემთხვევით არ არის ხო? დღეს ჩემს ეთერში შუადღე მშვიდობისა ბატონო სულხან. ძალიან მიხარია თქვენი ვიზიტი. ისიც ვიცი რომ დროში საკმაოდ დეფიციტური ხართ, მაგრამ პატივი რომ დააგოდე, როგორც ყოველთვის, მაგრამ დღეს საპატიო მიზეზიც გვაქვს ხო? პატივი დააგოდე, მობრძანდი, მონაწილეობთ გადაცემაში. არ შეგაშინათ 2 აპრილის წვიმიანმა და ცივმა სუსხიანმა დღემ და მოხვედით ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. გაიხარეთ ჩემო ნანა და მადლობა რომ დამელოდე. ლოდინი დასაფასებელია ხო და თქვენ დამიფასეთ ამ შემთხვევაში, თუმცა ხშირად მამაკაცებს ესე რომ ვთქვათ, სკეპტიკურადაც კი არიან ქალბატონები ხო, განწყობილი ლოდინს არ გვიფასებთო, მაგრამ თქვენ შემთხვევაში პირიქით არ გჩნდა. მამაკაცები არიან სკეპტიკურად. არა, ქალბატონები რომ მამაკაცები ლოდინს არ აფასებენ. ხო, არა, ლოდინი ისეთ თემაა, მაგრამ დღეს დროის დეფიციტი გახდა ალბათ ყველასთვის და ადრე არ ვაფასებდით ამ დროს და ბევრი არ ვიცი და შეიძლება დღესაც არ აფასებს, მაგრამ ცოტა ხანში მიხვდება რამდენად ძვირფასია და ძალიან ძვირი ღირს დროის ნებისმიერი მონაკვეთი. ხო, ბატონო სულხან და სამწუხაროდ ადამიანები ცოტა გვიან ვითავისებთ ხოლმე და იმ დაკარგულ დროს ვერ ვიბრუნებთ ხო? მაგრამ არა უშავს. მოდით გამოვიყენოთ ის დრო ძალიან ნაყოფიერად, რომელიც ჩვენს პირად აქტივზეა. პრემია წლის საუკეთესო მსახიობი მამაკაცი. ხდათ წილად ეს არის ეპიზოდური როლისთვის სპეკტაკლში იქ სადაც ჩემი სახლია. ნუ პირველ რიგში უნდა მოგილოცოთ ხო ეს პრემია ბატონო სულხან. ეს ჩემთვის მართლა ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რომ მე ალბათ მილაპარაკია თქვენთან, იმიტომ რადგანაც ხშირი სტუმარი ვარ თქვენი. უბრალოდ უარს ვერ გეუბნებით. თქვენ ასე ვთქვათ, რომ მე ბევრმა იცის, რომ მე მსახიობობიდან 20 წელი წასული ვიყავი და საერთოდ თეატრთან ახლოს არ ვიყავი და სულ რაღაც 7 წელია რაც დავბრუნდი და დროის ამ პატარა მონაკვეთში ეს ჯილდო ჩემთვის ნამდვილად დიდი სტიმულია, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არა ვარ ახლა ძალიან ისეთი ახალგაზრდა, თუმცა არ ვთვლი რომ რამე სხვა ასაკში ვარ. ნუ ძალიან ისეთი ახალგაზრდა არა ვარ. ხო, ჩემთვის ეს ჯილდო ნამდვილად საპასუხისმგებლოა. ჩემთან ერთად მიიღო ძალიან არაჩვეულებრივმა ადამიანებმა პირველ რიგში ეს თეატრის დამსახურება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ის არ არის ახლა დღეს ქუთაისში. ჩვენი თეატრის ახალგაზრდა მსახიობმა წლის საუკეთესო ახალგაზრდა მსახიობი თიკი მოსულიშვილი. ეს არის თეატრის პირდაპირ მნიშვნელობით გამარჯვება, როცა 2 ამხელა პრიზი ჯილდო მოგაქვს. თუმცა იმსახურებთ ხო? ნაყოფიერი შრომის ფასაც ნამდვილად იმსახურებთ. იქ არავინ არ გაგაკარებს. მე არც კი ვიცოდი ვინ იყო ჟიურიში. არც ვიცი, მიუხედავად იმისა, რომ გარდა მსახიობისა ვარ რაღაც სახელმძღვანელო პოსტზე, ასე ვთქვათ, სპექტაკლის შემდეგ როგორც წესი, გაუმასპინძლე ქუთაისლებმა, ასე ვიცით ყოველ შემთხვევაში, ტრადიციულად და სამწუხაროდ. ხო, მე არც იქ მივშუვარ, იმიტომ რომ მე ძალიან მიშლის ხოლმე ესეთი ამ დროს კომუნიკაცია, როცა იცი რომ წარდგენილი ხარ რაღაცაზე და შემდეგ ის ვიღაცამ უნდა შეგავსო, მასთან ერთად სუფრასთან უნდა დაჯდი ან რაღაცა. პირიქით მე ერთხელ უთხარი კიდე ჩვენ სამხატვრო ხელმძღვანელს ქუთაისშიც, რომ როცა ესეთი რაღაც ხდება, ხო, საერთოდ არ უნდა გაამხილო ადამიანმა, ისე უნდა მოვიდნენ, ისე უნდა წავიდნენ, ეს ბევრად უფრო უკეთესი იქნება, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ იმ დღეს ზუსტად ჩვენ მოვინდომეთ ძალიან მსახიობებმა და ყველა, იმიტომ ჩემს გამო, იმიტომ რომ მე ვიყავ იმ სპექტაკლიდან წარდგენილი და ბევრად უკეთესი სპექტაკლები გვითამაშია, ვიდრე ეს სპექტაკლი ვითამაშეთ. მაგრამ ესეც ხდება. ხო, ესეც ხდება. ნუ არ ვიცი, ისინი პროფესიონალები არიან და ამას აფასებენ, ნუ თავიანთი ხედვით, ნუ არ ვიცი. და შემდეგ მეორე სპექტაკლი ბიოგრაფია თამაში პროფესიონალს ძალიან ამას არანაკლებ გამახარა. და მე ულოცავ მას, ესეც მისთვის ძალიან დიდი სტიმულია და ან ბევრ რამეს ალბათ კიდე და კიდე უფრო მეც მოინდომებს თეატრში. სხვა კონკურენცია ჩდება, ჯანსაღი კონკურენცია, ხო? ეს არაფერი დასაძახი ამაში არა, სხვა თუ შეუძლია მერატოა შემიძლია. შარშან ზუსტად იგივე პრიზი, რაც მე წამოვიღო ჩვენმა მსახიობმა ენდი ძიძავამ სპექტაკლში
უბედურება დავით ყდიაშვილის ცოტა უფრო იქით ადრე ჩვენმა ორმა ძალიან ნიჭიერმა მსახიობმა დავით როინიშვილმა და ზვიად სვანაძემ წამოიღეს წლის საუკეთესო მამაკაცები. ანუ ორივე ერთად სპექტაკლისთვის ჯაშში მხოლოდ ქალიშვილებია და ნუ გასაგებია რატომაც ორივე ერთად. მანამდე კიდე იყო დათო, მანამდე კიდე იყო მარიკა სამანიშვილი. ნუ არ ვიცი ახლა შეიძლება გამომჩეს ახლა ბევრი ეს თეატრი ეს არ ნიშნავს რომ კონკრეტულად წელს მოხდა ესეთი კარგი რამე. თეატრი მიდის აი ამ განვითარებისკენ ეტაპობრივად, სწორად და მე ვთვლი რომ მალე ალბათ ეს კიდე უფრო ძალიან მაღალ თამასას მიაღწევს და მე ვიხარია რომ ამ ტემპით ვითარდებით. ძალიან კარგი პრიზი მიიღო ჩვენმა ამაგდარმა ქალბატონმა ლილი ლაღაძემ 53 წელი მუშაობს თქვენთან და დააჯილდოვეს როგორც თეატრის ამაგდარი. წარმოგიდგენიათ მუშაობს ის ჩვენ თეატრში 53 წელი აცმევს მსახიობებს ჩვენი ჩამწმელი, ჩემი პირადი ჩამწმელი. უსაყვარლესი ქალბატონი და აი უთბილესი ადამიანი, უერთგულესი თეატრის. იმდენად უყვარს თეატრი რომ მე არ გათხოვდა. და თქვენი წილი ბედნიერება და ცოტათი პასუხისმგებლობა, ხო? რაც ნიშნავს, როცა თქვენ გამო ადამიანი პირად ბედნიერებაზე უარს. ასეთი თეატრის თავშეწირული ხალხი ბევრი არიან ჩვენთან, ბევრი. და იმედია ყველას დაუფასდება, ხო რაღაც. იმედია რაღაც პერიოდი და ზოგს ადრე, ზოგს გვიანო, მაგრამ ეს ალბათ ასე მოხდება. ჯანსაღ კონკურენციაზე საუბრობთ ბატონო სულხან და თამარ ჭინჭარაურის მაგალითი ავიღოთ, ხო? ძალიან დიდი გამარჯვება უაღნიშნეთ ბიოგრაფიად თამაშს და ალბათ ეს ფაქტიც ახალგაზრდა და დამწყებ რეჟისორებს მისცემს ხო სტიმულს, რომ არ არის აუცილებლობა პირობითად 10 წელი მოღვაწეობდე თეატრში, რომ ჯილდო მიიღო. ხო, აი მხრივ რამდენად საინტერესოა, როდესაც ნიჭი ფასდება ზუსტად ისე, როგორც არის. ეხლა შეხედეთ რა ხდება. ჩვენ ვითვლებით ერთ-ერთ თეატრალურ ქვეყანად და ამას აღიარებს ყველა. ხანდახან არის ხოლმე უკმაყოფილო ადამიანები, ნუ ეს თეატრში ხშირად არის ხოლმე უკმაყოფილოები, რომ იტყვიან ხოლმე, ხო? ეხლა ექსპერიმენტების დროა. თეატრში თუ არ არის ექსპერიმენტების დრო, ამასაც უნდა იყოს ექსპერიმენტების დრო. და მიუხედავად იმისა, თუ ჩვენ არ მივეცით ახალგაზრდებს რაღაც განვითარების საშუალება და არ დავადგმევიეთ სპექტაკლები, არ მივეცით შანსი თამაშის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სცენოგრაფიაში არ გამოვცადეთ, ხო? საიდან უნდა გაიზარდოს აპა რეჟისორები, საიდან უნდა გაიზარდოს მსახიობები, სცენოგრაფები, ხო? ეს ერთ-ერთი სწორედ ის მაგალითია, რომელიც ქალბატონო უფრო სწორად ჩემთვის შვილია. თამარმა ასე ვთქვათ, ძალიან კარგად გაართვა თავი ურთულეს მასალას, ძალიან მეშინო და არ მალავ, მაგრამ შემდეგ უკვე მსახიობები რო წამოვიდნენ იქიდან და ვახ, ამ გოგომ როგორ შეგვკრა, ვახ, ამ გოგო ხო? აი ეს არის სწორედ ეს კლასიკური, მაგრამ ექსპერიმენტები უნდა ვატაროთ, რეჟისორები უნდა გავზარდოთ, სცენოგრაფები, მსახიობები და აი ზუსტად ალბათ ამიტომაც ვარ თქვენთან. კიდე ახალი ექსპერიმენტი იგეგმება ჩვენთან. ისევ ქალბატონი გუშინ უკვე გამოიკრა ბრძანება და შემიძლია ვთქვა ჩვენი ქუთაისელი გოგონა ნინო მაღლაკელიძე, რომელმაც დაამთავრა სანქტ-პეტერბურგში თეატრალური ინსტიტუტი, როგორც სამსახიობო ისეც არის და დგამს ძალიან კარგ მასალას სიბლერასის ქარიქრის ვერხვებში. სადაც თამაშობთ, მათ შორის მეც გამომკრეს ხელი. ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, მსახიობები და ნუ მსახიობები ყველა კარგია ჩვენთან, მაგრამ ტანდემი ამ შემთხვევაში არავინ არ ელოდა ამას და მათ შორის არც მე დათო როინიშვილი და ზვიად სვანაძე, სამი მამაკაცი, სამწუხაროდ ქალი არ არის. ქალებს ვახსენებთ შიგნით და ხოლოდ ეს ეთქით, ხო? და ხვალიდან იწყება და ნუ ესეც ექსპერიმენტია ჩვენთვის, იმიტომ რომ ის ახალგაზრდა გოგონაა, ჩამოვიდა საქართველოში, მიიღო საქართველოს მოქალაქეობა, მანამდე არ იყო და უნდა რომ იყო ჩვენთან ქუთაისში და რა თქმა უნდა, როცა ამ პროფესიის ადამიანი შენ სირგლივ არის, შენ ის უნდა ნახო და გამოცადო მისი შესაძლებლობა. ანუ მსგავსი ტიპის, ესე ვთქვათ, ინოვაციებს არ შეუშინდებით, ხო? მომავალში ბატონო სულხან. აუცილებლად. არც ჩვენ, არც სამხატვრო ხელმძღვანელის პირდაპირ პრეროგატივაა და პირდაპირ, ასე ვთქვათ, პრიორიტეტია ეს, რომ და აყენებს კიდეც ამ პრიორიტეტს პირველ ადგილზე, რომ ახალგაზრდა მსახიობებს, ახალგაზრდა რეჟისორებს შეუწყოს ხელი და ეს არის თეატრი ზოგადად. მე 20 წელი როცა არ ვიყავი თეატრში, მე ძალიან მეშინოდა და უცებ მაძლევენ იმ ხელა როლს და ხალხო პირიქით ვეხრწებოდი რეჟისორს, რომ ეს არ ქნა, ეს არ გაბედო, მაგრამ ეს იყო სწორედ მაშინდელი ექსპერიმენტი, მაშინდელი სამხატვრო ხელმძღვანელის გიორგი სახარულიძის, რომ რაღაცნაირად ეს კაცი, რომელსაც ნათქვამი ჰქონდათ ჩვენს მეგობრებს, ენტი ძიძავას და თო როინიშვილს და ასე შემდეგ, რომ რაღაც ჩემზე ცუდი წყალებში, ხო.
რავი ბევრს მინდა მიულოცო კიდევ სხვათა შორის იგივე ედი ძიძავალს ახლა ხშირად ვახსენებს საერთოდ არ ვიყავი თეატრში დაძახებული თეატრალურ ინსტიტუტში როცა ის სწავლობდა რეჟისორზე დამიძახა მე და ჩემთან ერთად წელს მიიღო ქუთაისელმა გოგომ თუმცა თბილისის თეატრში მუშაობს მარიკა სამანიშვილის კალიშვილმა თენგო ჯავახაძის კალიშვილმა თეკლა ჯავახაძემ ზუსტად ანალოგიური პრიზი რაც მე ოღონ ქალიშვილის შემსრულებელი და ულოცავ მას და რატომ მოყვები ახლა ეს როცა 10 წუთიანი ის დადგმას აკეთებ და საკურსოზე ხალბატონი ენდი და დაგვიძახა მე და თეკლას და ენდი მეთქი მე რატომ იძახ რა მოდი ახლა გასაგებია მე კი ამოხსენი მე მან რატომაც დამიძახა მაგრამ ვითამაშეთ 10 წუთიანი მე და თეკლამ ერთად და მე მას Facebook-ზე სწორედ ესე მიულოცე რომ რაღაც ზუსტად 8 წლის შემდეგ რას ვიფიქრებდი რომ ზუსტად ეპიზოდური როლის შენთან ერთად მივიღებდი ამ ჯილდოს მეთქი და ულოცავ მას ის ძალიან იჭიერი გოგოა და ну რავი აი ესა წარმატებაც ველოდება წინ და გავიხსენოთ ფესტივალი ხო ბელგრადში ძალიან მოკეთა ძალიან ცლადან როგორც გაგიხარდება უკვე ბელგრადის ფესტივალს გამოიღო კარგი ფესვები უკვე გვირეკავენ სხვადასხვა ქალაქები სხვადასხვა ფესტივალები გეგმება მომავალში საინტერესო გეგმები რომლის გამხელას მოდი ჯერ უნდა დავიწყებთ იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ეს არის ხორვატია ეს არის გერმანია ეს არის ну რავი კიდე სხვადასხვა ქვეყნები რომელსაც იქ გნახეს ჩვენ მოვეწონეთ და უნდათ ჩვენი რაღაც ახალი ასე ვთქვათ სპექტაკლის და ახალი სცენოგრაფიის და ახალი ვთქვათ ნამუშევრების ნახვა რომელიც თეატრს ასევე ზრდის ბევრი რამით და ნახოთ მე მგონია რომ ნებისმიერი ფესტივალი ნებისმიერი ურთიერთობა ფესტივალი არის ურთიერთობა პირველ რიგში ამისთვის არის საჭირო და აუცილებელი და მე ვთვლი რომ ის ბოლო პერიოდში რომელიც საგასტროლო პოლიტიკას მოკიდა მესხიშვილის თეატრმა ხელი ბევრ რამეში წაადგება შესაძლოა მე არ ვიყო თეატრში უკვე როგორც ხელმძღვანელი და არც ბატონი კოტე, მაგრამ ეს დაწყებული საქმე აუცილებლად გამოადგება წლების მანძილზე მესხიშვილის თეატრს. ნიჭიერთაობებს ხო, რომელიც გველოდება, რომელიც ყავს და შემდგომი ფესტივალი, რა თქმა უნდა, ალბათ საწინდარი იქნება სხვა ქვეყანა დაინტერესდეს და ახალი შემოთავაზება მიიღოთ. კი, ჩვენ მაგალითად უკვე მაისში ველოდებით ჩვენი მეგობარი თეატრების, ასე ვთქვათ, წყალებში ფესტივალს ვაწყობთ, იმიტომ ჩამოყავს ბაქოდან მინსკის თეატრი ჩამოდის, კაუნასის თეატრი ჩამოდის. ეს პროფესიონალური თეატრები არიან ძალიან საინტერესო თეატრები. 4-5 სპექტაკლი მთელი მაისი დატვირთული გვექნება ამ თეატრებით ჩვენი მასპინძლობით მათ შორის რა თქმა უნდა ამაში მხარში გვიდგას ქალაქის მერია, გვეხმარება ბევრი რამით, ძალიან ბევრი რამით და საერთოდ ამ ბოლო პერიოდში მადლობა თუ უხდით მათ ჩვენ იმიტომ რომ მართლაც რო ესმით ჩვენი და ესმით იმიტომ კი რომ მე იცი რა მეწოდები და არა მნიშვნელობა ესმით მნიშვნელობა ამისი რომ რა არის თეატრი რას ნიშნავს ეს მეგობრობა ახალი სხვა თეატრების ჩამოყვანა მესმის თბილისის თეატრების ჩვენთან არაკლია ციარული და ეს ძალიან კარგია და სხვადასხვა ქალაქების თეატრებს მაგრამ ჩვენ არ ვიცით რა ხდება სხვა სახელმწიფოებში ხო ამიტომ ჩვენთვის ეს ბევრად უფრო საინტერესოა მათმა არ იციან რა ხდება ჩვენთან ამიტომ შემდეგ სექტემბერ-ოქტომბერში ჩვენ გვიწევს იქეთ წასვლა და ну ეს არის ფესტივალი და ეს არის ურთიერთობა და ეს არის სიცოცხლე როცა თეატრში მუშაობ და ასე დრო არ უნდა გქონდეს უნდა გეშინოდეს რომ მის დღემში არ გვეყოფა ის რა როგორც ახლა გვეშინია ხო თუნდაც მოდი გვერდს ვერაურით ალბათ ფოტოხელოვნებას და თქვენს სიყვარულს მოკლედ ყველაფერი იცი ჩემზე უკვე და გასულ წელს თქვენი გამოფენა ძალიან კარგად მახსოვს მოდით წელს გითხარით რაიმეს თუ გეგმავთ აი ამ კუთხის თქვენი ის ნამუშევრები რომლებიც დღის სინათლე ვერ იხირეს მაშინ ეხა თუ დასძებთ პატივს რომ ესეც საჯაროდ გამოიტანოთ. იცით რა არის? არ არის ადვილი ესე გამოფენის გაკეთება, იმიტომ კი არა რომ რაღაც მასალა, ანუ მე რაღაც ვიყავი რაღაც ერთ იდეაში რაღაც და ნუ იმ იდეადან რაღაცები ბევრი ამოკლიფე, საინტერესო კი ბატონო, ნუ ბევრზე მე რეგული დამწყარნე ტავის გამეტანა, ნეტა ეს გამეტანა. მაგრამ მომავალ წელს ვერ იქნება გამოფენა, ნუ თუ იქნება რაღაც იგივე თუ კი მოითხოვეს თქვა შეიძლება ეს გამოფენა გაკეთდეს თეატრში მუდმივად. არის იმიტომ იქ ძალიან ბევრი საინტერესო პორტრეტებია მსახიობების ჩვენი. ამიტომ მე ხლა ახალ ძიებაში ვარ, ახალ თემის ძიებაში ვარ, რა გავაკეთო, რა შევქმნა და ყოველდღე ამაზე ვფიქრობ. გამოფენები ეწყობა ხანდახან 5 წელიწადში ერთხელ ფოტოგრაფები არიან ესე ადვილად ვერ ვიყო. ხანდახან ყოველ წელიწადს მე არ ვიცი, როდის რა მოხდება, როდის რა. რა თქმა უნდა. ეს არის ჩემი ცხოვრების ესეთი რაღაც
თან მზდევი პროფესია, რომელიც მე ძალიან მიყვარს, რომელსაც მე ძალიან ვაფასებ ბავშვობიდან, ყავს უამრავი მეგობრები, არ არის მარტო კამერის ხელში დაკავება, ურთიერთობა, წიგნის კითხვა, სხვა ფოტოგრაფების ნახვა, მათი გამოფენებზე სიარული შეკითხვები, ახალი ტექნოლოგიების გაცნობა, ეს ყველაფერი კიდე რაღაც ახალ იდეებს იძლევა და ნახოთ რას ვისაუბრებ. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი საინტერესო ესე რომ ვთქვათ, შემოქმედება ეს დაირიცხება თქვენს პირად აქტივზე და მოდით, ვიდრე ეთერში ხარ, რამოდენიმე წუთი ჯაზსაც დავოთმოთ, ხო? ჯაზ ფესტივალი ახლოვდება, ხო? ჯაზ ბლექსის გულისხმობ ალბათ, ხო? გულისხმობ, რა თქმა უნდა. რაიმე ინფორმაციას ხო არ ვფლობთ, ვინ შეიძლება მოვისმინოთ ან თქვენ მის ისურვებდით ჯაზ ფესტივალზე. მე ბევრს ვისურვებდი ჯაზ ფესტივალზე, მაგრამ ხედავთ იმისა, რომ მათ ძალიან ბევრს ვიცნობ, ვინც ამ ფესტივალს აკეთებს და აქვს კონტაქტი ამ ბოლო პერიოდში რაღაც ჩემდა სამწუხაროდ ბევრი რამის გამო ხშირად დრო არ მქონდა და ვერ წავედი, თუმცა გული არ დამწყდა. და ვაღიარო, იმიტომ რომ არ იყო ჩემთვის საინტერესო. ჩემთვის მე არ გულისხმობ ჩემთვის. ჩემი ბევრი მეგობრებისთვის, რომელსაც ძალიან უყვართ ჯაზი და ჩვენ რაღაც ერთ კომუნიკაციაში ვართ და ხშირი ურთიერთობები გვაქვს და რაღაც ძალიან კომერციულად გადაიქცა მესმის, ცხოვრებაა ესეთი, ძალიან კომერციულად გადაიქცა, რომელიც მე არ მიზიდავს იმ კომერციული ჯაზის იქნება თუ იმ მუსიკის მოსმენა ამ შემთხვევაში. მე არ ვლანძღავ მე მესმის აბსოლუტურად უცრუებს გამედაიმეც გასაგებია, მაგრამ ხო, დღეს რაღაც არსებობენ ადამიანები, რომელიც ის მცირედი თუნდაც რომელთაც მიიყვანენ მიიყვანეს ბევრი რამე ისე რომ თუნდაც ეს კომერციული ჯაზი იქნება თუ ნებისმიერი კომერციული მუსიკა გამხდარიყო საინტერესო, მაგრამ რომ არა კლასიკური მუსიკა, რომ არა ჯაზი, რომ არა რაღაც ვერ მოხდებოდა ეს ყველაფერი ამ სახით, რაც დღეს ხდება. ვიღაცამ თქვა ჯაზი გარდაიცვალაო 60-იან 70-იან წლებში, ჯერ კიდევ როცა მალს დევისი იყო და მალს დევის გაეცინა. ამაზე და არ მიაქცია ყურადღება, მაგრამ ეს ფრაზა საკმაოდ დიდხანს რაღაც ისე ინერციით გაყვა 80-იან 90-იან წლებს ძალიან ბევრ გაჭირვებას და შემდეგ ჯაზი გაბრაზდა და შევიდა ყველა მუსიკაში და დღეს არ არსებობს ჟანრი მუსიკის, სადაც ჯაზი არ იყოს. დაწყებული რეპიდან, დაწყებული, იმიტომ რომ არა, რეპ ჯაზიც არსებობს უკვე. აი არ არსებობს, სადაც ძალიან გაბრაზებულა ბატონო სულხან. ძალიან გაბრაზდა ხო? არა, ამითი დაანახა, რომ შენ ჩემი საწყისი ხარ, ბევრი კლასიკურ მუსიკაზე არ ვლაპარაკობ. ახლა იქ როცა იქ შონბერგები და მთელი და დაარღვიეს თუნდაც მათმაც უდიდესი მუსიკა შექმნეს და კლასიკური ფორმა დაარღვიეს და მოგვიტანეს დეტო კაკაფონიური მუსიკა, რომელიც თავიდან იყო ყველასთვის მიუღებელი. რა არის ამას ყველა დაუკრავს რაღაცა უთყაპუნე და всё. მე გაიყვა რომ თურმე არ არის ეგრე. იქ მთელი მოდალური ხო ჟღერადობა და მე ვიცნობ მუსიკოსებს საქართველოში, რომლებიც ამბობენ რომ ჯაზში ტყუილი ნოტი საერთოდაც არ არსებობს და ჯაზი ყველაზე იოლი არისო, აი ამ თვალსაზრისით. იოლის რა მოგახსენებთ, მაგრამ ტყუილი ნოტი ხო ალბათ არის. ჯაზი არის თავისუფლება, ყველაზე საინტერესო მუსიკაა, რა გაგებით, რომ ჩვენ ვიცით რა, მოდი ნანა, მე შენ რაღაც თუ ვართ მუსიკოსები და ჯაზი გვიყვართ და სხვადასხვა ინსტრუმენტებზე უკრათ, მოდი ახლა ეს დავუკრათ, ხო, აი ეს ერთმანეთის მოსმენაა. ეს საინტერესო რამე ერთმანეთის მოსმენა და ჩვენ ძალიან გვაკლია. ძალიან გვაკლია, იმიტომ რომ მოსმენის კულტურა ერთ-ერთი საინტერესო არაა მარტო მუსიკის მოსმენაც. აი, როცა ჩვენ საუბრობთ საზოგადოებაში და ვიღაც აი გინდა თქვა რომ უნდა გააწყვეტიეს, იმიტომ იქ რაღაც ფრაზა ვთქვი და იმ ფრაზაზე რაღაც დაამთავრები შედალოწვილო, რაღაც მოусმინე იქნება იგივეს ამბობს ისიც, ხო? და ან თუ არ ამბობს მე შეეკამათე. ამიტომ ესეც უნდა რაღაცნაირად და ვის ისურვებდით ბატონო სულხან და მაინც. ხავით, შეიძლება ძალიან წარმოუდგენლადაც იყოს და ვერ ასრულდეს ეს სურვილი, ვერც აი ამ 2019 და 20 წელს, მაგრამ ისურვებდით ვინმეს ვისი მოსმენაც გსურს ჩვენს ქვეყანაში. გრეგოსბი, აკირმუსირე, ამბროს აკირმუსირე, მესაყვირე რაღაც ფანტასტიკური ჯაზმენი ამ ბოლო პერიოდში ჩემთვის, რომელიც ძალიან მიზიდავს და ბევრია. დაველოდოთ მოვლენათა განვითარებას იქნებ და ვინ ჩამოყავთ, იქნებ და ვისი მოსმენის საშუალება გვექნება და იქნებ და როგორ ადამიანური ფასების სანაცვლოდ, ხო? ამ თვალსაზრისითაც. კი ბატონო, ეხლა რაღაც ერთი ჯაზ ფესტივალი ქუთაისში არ გვაწყენდა. ნამდვილად. და იმედია, ვისაც ხელეწიფება. მე ბევრს ვაპარაკობ ამ თემაზე და ველაპარაკები იმათ, ვისაც ეს ხელეწიფება, მაგრამ ჯერჯერობით მარტო ხოსე კარეგასი გვაღირსეს და ნახოთ.
ბატონო სულხან, აუცილებლად იქნებით ინფორმირებული, ალბათ თუ კი ეცნობით ხო, სიახლეებს, სადარწმუნებული ვარ ეცნობით, ბექა გოჩიაშვილმა სტენი კლარკთან უკრავს, უარი განაცხადა მოსკოვში დაკვრაზე. და როდესაც თქვენ ბრძანდებოდით, მახსოვს, ბოლო გადაცემაში, თქვენ ახსენეთ, რომ აი არ შეიძლება ხელოვნება დააბრკოლოს აი ამ ფაქტმა, ოკუპაციამ და ასე შემდეგ, თუმცა ბექა გოჩიაშვილის გადაწყვეტილებას თქვენ როგორ შეაფასებთ ამ კუთხით, რამდენად პატრიოტულ მოტივებზეა თუ არანაირი კავშირი არ აქვს ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ პატრიოტულ მოტივებზე. და რამდენად დიდი მიღწევა ზოგადად, როდესაც ჩვენი მუსიკოსი სტენი კლარკთან ერთად უკრავს, ეს ხუმრობა საქმე საერთოდაც არ არის. რა თქმა უნდა, ეს ხუმრობა საქმე კი არა, ბექას მე ვიცნობ ძალიან პატარა იყო, ერთხელ მაღაზიაში შემხვდა, საერთოდ არ ვიცნობდი და მაღაზიის გამყიდველს უთხრა ბრედმელ დაუსიდი ხომ არა გაქვთ და ასე გავხედე ბავშვს მეთქი და ნუ შემდეგ დედა ახდა მას და ნუ იმის მერე რაღაც ხანდოცა ბერკლიში წავიდა უკვე ამერიკაში რაღაც პატარა მიმოწერებიც ჰქონდა და ვაფასდა და დღეს ვთვლი რომ ის ერთ-ერთი ძალიან დიდი მუსიკოსია და ეს ძალიან კარგია. იცით რა ეს ყველაფერი ინდივიდუალურია და მე ამ შემთხვევაში არ შემიძლია გავამტყუნო ბექა და მე მესმის თქვენ რატო დამიშვით ეს კითხვა თუმცა ვერც მაშინ გავამტყუნებდი თუ ის ამას პირიქით გააკეთებდა იცით რა არის ბევრი მიზეზია ამისთვის რატომაც შემიძლია ისიც ვთქვა და რატომაც შემიძლია და ეხლა არ ვფიქრობთ ისე არც მწვავ არც იმას მაშინ რატო იყიდება ბორჯომი მოსკოვში. რატო გავყიდეთ 2018 წელს 58 მილიონი ბოთლი ღვინო? ხო, რატო გადაუხადეს ნანი ბრეგვაძის საიუბილეო კონცერტი? სახალხო დიპლომატია. არ შეიძლება მე მესმე ყველა იმ რუსეთი ჩემთვის ოკუპანტია და იქნება სანამ ეს ასეთ სიტუაციაში ვარ. მაგრამ მე ვიცი ბევრი კულტურული ხალხი და კულტურის მომუშავე ადამიანები რომლებიც ამას ნანომენ ბოდიშებს გვიხდიან და იძახიან ხალხო ჩვენ უნდა შევძლოთ ეს პოლიტიკამ თუ ვერ შეძლო ჩვენ უნდა შევძლოთ ეს კულტურამ ხალხის ურთიერთობამ ტურიზმმა და სახალხო დიპლომატია ამას აუცილებლად მოაგვარებს. ჩვენთვის არ არის კარგი რომ ჩვენ ესე დამოკიდებულებაში ვართ რუსეთთან. ძალიან ცუდია ეს, იმიტომ რომ რუსეთმა ეს თავად შექმნა, მაგრამ ეს რუსი ხალხის და 97% ხალხის აზრი არ არის. ნუ რა ვქნათ ახლა 2-3 კაცის გამო დავარღვიოთ ეს ყველაფერი? მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აბსოლუტურად ზუსტად ისეთი გაღიზიანებული ვიყავი მაშინაც 2008 წელი იქნებოდა ეს თუ 93 წელი იქონდა ზუსტად იგივე რა თქმა უნდა მაგრამ ნუ რა ვქნათ გადავემტეროთ და დავხოცოთ ერთმანეთი ესე იგი მე ვიყავი ბელგრადში სადაც სერბეთის დედაქალაქში სადაც ხორვატები თამაშობდნენ სპექტაკლს ნუ უნდა გენახათ როგორი ტაში იყო უნდა გენახათ როგორი მიიღეს როგორი პატივისცემა ჰქონდათ რომ 99 წელს დახოცეს ერთმანეთი ნატოს ჯარებიდან დაწყებული ნუ ბომბავდნენ იქეთაც და აქეთაც და იყო საშინელება საკონცენტრაციო ბანაკები მაგრამ დღეს ისინი ცდილობენ ერთად იცხოვრონ რატომ? იმიტომ ვერ ცხოვრობენ ნუ როდემდე უნდა იყო ეხლა ეს მაგრამ კულტურის ოპერატესობები ამაშია თორე მე მესმის ბექას პროტესტი იცი ის იმდენად დიდი მუსიკოსია შეიძლება იმიტომ კი არის შეიძლება აი სწორედ ერთმა ესეთმა პროტესტმა კიდე გამოაფხიზლოს რუსეთის ის გარკვეული წვეები მაგრამ ვიღაცამ ეს არ უნდა გააკეთოს თუმცა ძალიან დიდი პატივი იქნებოდა მათთვისაც ბექას მოსმენა ალბათ დამეთანხმებით თქვენს და მოდი აი მე კარგ ნოტაზე დავისაუბროთ ხო ბატონო სულხან ძალიან რთული ფონი გვაქვს ჯერჯერობით მაინც ჩვენს ირგვლივ, მაგრამ ამის ფონზე ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი ყავს, ეს არ ეხება მხოლოდ ჯაზს. ხო. ეს დამაიმედებლად შეიძლება მოქმედებდეს, ასე რომ თუ კი ადამიანები შევეცდებით და დროის ფასი გვეცოდინება, როგორც გადაცემის დასაწყისში ვამბობდით და ცოტათი ვიწუწუნეთ კიდეც, რომ არ ვაფასებთ დროს, ალბათ უფრო კარგი შედეგი გვექნებოდა ჩვენს ირგვლივ. იცი, ეხლა არ ვიცი რატო. მაგრამ ამ წინალაპარაკ საუბრის შემდეგ გამახსენდა ის ფაქტი, ჩვენ ძალიან კარგი სპექტაკლი გვაქვს. ბულბულის ნისკარტი გიორგი სიხარულიძის დადმით და გვანცა ჯავახაძის ინსცენირებით, რომელიც ორ გენიალურ ცისფერ ყანწელს პაულო იაშვილს და ტიციან ტაბიძეზეა მოგვითხრობს და მათი ლექსები ტყვება ეს ყველაფერი და იქ არის ერთი ესეთი წერილი, სადაც პაულო იაშვილი მის ბოლო წუთებში მის ქალიშვილს უწერს
წერილს რომ მაპატიე რომ ესე მოხდაო და მე რო ეხლა თავი არ მომეკლაო შენ შენობაში შენ უფრო განგეკიცხე შემდეგო და ცუდკაცად მოგენათლეო ამიტომ ეს ჩემთვის ეხლა აუცილებელია რომ შენ ჩემზე კარგი თქვაო და ის შემდეგაც ის იკლავს თავს რეალურად ცხოვრებაში იცით რატო იკლავს თავს მან ვერ გადაღვარა მისი სინდისი და ნამუსი როდესაც დაუდეს სია სადაც პირველ იმაში ეწერა ბორის პასტერნაკი ესენინი და ასე შემდეგ ასე რომ იყვნენ ხალხის მწერლები და მას უნდა მოეწერა უბრალოდ ხელი მეტი არაფერი და ალბათ მათ დახვიდავდნენ ალბათ მან ეს ვერ გააკეთა და ეს დაუწერა მის ქალიშვილს ეს წერილი რის შემდეგაც როდესაც ეს გაიგეს ბევრმა ახლა ესენინი შემდეგ მაინც დაიღუპა ხო ნუ მოკლეს თუ დაიღუპა არავინ არ იცის მაგრამ პასტერნაკი გახდა ნობელის პრემიის ლაურეატი მთელი ცხოვრების მანძილზე მის პაულოიაშვილის ოჯახს ეხმარებოდა, იმიტომ რომ ის დარჩა ცოცხალი პაულოს აქციელის გამო. ხო, აი დავუკვირდით რას ნიშნავს ეს, მაგრამ ამავე დროს უკუ ფაქტიც არსებობს, ხო? ანუ რატო ვსჯელობთ რომ აუცილებლად უკუ ფაქტებით და ცუდი ფაქტებით ავაწყოთ ურთიერთობა, ხო? კარგი ფაქტებიც ხო არსებობს. ძალიან ბევრი თუ გვინდა. ხო. და უნდა ვიცოდეთ განსხვავება აუცილებლად ალბათ ხო დიფერენციაცია ბატონო სულხან რა არის კარგი. მეგონა კარგი ნოტაა ეს არ არის ცუდი. კი, გადასარევია, ნებისმიერი ადამიანი შეიძლება დაფიქრდეს, ჩაფიქრდეს და განასხვავოს კარგი ცუდი, დასახოს პრიორიტეტები და იზრუნოს რომელი სურს, მასში განავითაროს კარგი ცუდი თუ უბრალოდ ოქროშუალედი იპოვოთ. ნუ ოქროშუალედი ალბათ კიდე ყველაზე რთულია რომ იპოვო, ალბათ დამეთანხმებით ბატონო. ხანდახან შუალედი პირიქით საზიანოც არის. გააჩნია რომელ შუალედზეა ლაპარაკი. ხო, ამ შემთხვევაში ზუსტად ისევე ბექას დაუბრუნდები, აბსოლუტურად მესმის მისი. ნუ არიან ადამიანები რომ იქცევენ, ასე არიან ადამიანები. ამ შემთხვევაში ორივე ერთ რამეს ემსახურება თუ დავფიქრდებით. ორივე ერთ რამეს ემსახურება. ისიც და ესეც. ბატონო სულხან, იმედია თავი არ მოგაბეზრეთ და შემდგომ მოწვევასაც დამთანხმდებით, ხო? დროის დეფიციტის ფონზე. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი პატივია ჩემთვის გიმასპინძლოთ. რამდენად კარგი მასპინძელი ვარ, არ ვიცი, მაგრამ ეს ჩემი მაკვირვებს შენი ხარტი აზროვნება და გონიერება ესე ბევრს არ შეუძლია და მიხარია, რომ ყავს ესეთი ქუთაისში. ძალიან დიდი მადლობა ბედნიერ დღეს გისურვებ და დროებით დაგემშვიდობებით. ძვირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმარი გახლდათ ბატონი სულხან გოგოლიშვილი, ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობი და დირექტორი. დადგა დრო რომ დაგემშვიდობოთ, თქვენც ამის მიუხედავად გისურვოთ კარგი განწყობა, თუ კი შეგექმნით მისი შენარჩუნება მინიმუმ რამოდენიმე საათის განმავლობაში მაინც. გემშვიდობებით, ხვალამდე გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.